ვემზადებით ჩვენს მშობლებს, ჩვენს მოსწავლეებს, ჩვენს თანამშრომლებს. 4 ოქტომბრამდე. გელოდებით ბავშვებმა წინ საინტერესო თავგადასავალი გველოდება. ბავშვებო, კოლეგებო, გელით, ჩვენ ვემზადებით თქვენთან შესახვედრად. ჩვენ მზადობთ, ყველა პედაგოგი, მთელი ადმინისტრაცია მზად არის და სიხარულით გელოდებით ყველას. ორ შაბათ დავიჩვათ COVID-19-ის რეგულაციები. მე შეგახსენებთ, რომ აიბი მთიები უკვე წლებია ორი საერთაშორისო სტანდარტის ISO 9001 და ISO 25001-ის მფლობელია. სწორედ ეს არის გარანტი იმისა, რომ ჩვენ წამო პოზიციას მინარჩუნებთ უკვე წლების განმავლობაში საქართველოს საგანმანათლებლო ბაზარზე. გელოდებით საკლასო ოთახებში და გისურვებთ წარმატებულ და უსაფრთხო